მიდეთ და ძალიან უშუალოდ გესაუბროთ უპასუხოთ თქვენ კითხვებს იმასთან დაკავშირებით, რა არის ევრო ინტეგრაცია. ვაჭრობის სფეროში ძალიან ბევრი რაღაცები ხდება, თვითონ მიწის შესახებ, ევროკავშირის და საქართველოს შორის მიმდინარეობს. ეს არის ის რაღაც ალბათ ბუნებრივი აპარატი. ევროატლანტი ყველაზე გავრცელებული მითი ევროკავშირის და ევროინტეგრაციის შესახებ. ერთ-ერთი პირველი მითი, რომელიც მე მახსენდება და ალბათ ყველა თქვენ გაინტერესებს, არის თუ არა ეს მითი, არის ის, რომ მაგალითად ევროკავშირის ბაზარი, რომელიც ვიცით, რომ არის ძალიან დიდი ბაზარი, მაგრამ გარკვეული მოთხოვნების სტანდარტებს აწესებს საქართველოს მიმართ და ქართული წარმოებლები რამდენად შეძლებენ რეალურად შევიდნენ ევროკავშირის ბაზარში, ბაზარზე ამაზე არის ხოლმე კითხვები. და ხშირად არის მითი, რომ ევროკავშირს არ ჭირდება ქართული პროდუქცია, ისეთ არ ძალიან დიდი პროდუქცია, მაშინ როცა რუსული ბაზარი ქართულებს არ მოღია, უფრო ხელმისაწვდომი, უფრო თქვათ მონგებიანი და ასე შემდეგ. ეკონომიკურად თუ ჩვენ როგორც სახელმწიფო ჩავკეტავთ საზღვრებს და ვიშნებით იზოლირებულად, ჩატოლეთ, რომ იმ სიღარიბეში რაღაც ვართ, ვერასოდეს ვერ ამოვა. ყოველ პერიოდში სწორედ ვიყავით იზოლირებულ დანარჩენი მსოფლიოსა. ანუ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება, გარდა იმისა, რომ არის პოლიტიკური დოკუმენტი და ამით ევროკავშირი აღიარებს ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორობას, ასევე არის ჩვენი ეკონომიკური ინტეგრაციის საშუალება. ანუ ჩვენ ხდებით ევროკავშირის ამ დიდი ბაზრის ნაწილი. შესაბამისად, ინვესტორებს ვეუბნებით, როდესაც შენ ჩამოდიხარ ამ ფონდის ფულს საქართველოში, არა მხოლოდ 6-4 მილიონიანი ბაზრისთვის გამოუშვებ შენ პროდუქციას თუ მომსახურებას, არამედ შენ გაქვს საშუალება შენ საქონელი ევროპაში გაიტანო და ეკონომიკურად ეს საინტერესოა, იმიტომ რომ ასე არის სტაბილური ბაზარი. ჯანდაცვა, სოციალური პოლიტიკა, ინფრასტრუქტურა, არ ვიცი, საშუალო წვრილი ბიზნესი, ყველაფერი რაც კი შეიძლება წარმოვიდგინოთ სახელმწიფოს მუშაობაში, ყველა სფერო და ყველა სექტორი არის ჩართული ევროინტეგრაციის პროცესში. მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს პროცესი ჩვენი საბოლოო მიზანი არის ძლიერი და დემოკრატიული ძლიერი ქვეყნის აშენება, გამყარება ამ გამოუკიდებლობის ტერიტორიული უფლებების აღდგენა და ეს ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ ეს გზა გადის ევროინტეგრაციის გზაზე. ევროკავშირში ინტეგრაცია ჩვენ გვეხმარება, რომ ჩვენი სტანდარტები გახდეს შესაბამისი და აუცილებელი არის სწორად გვესმოდეს. სად არის საფრთხე, თუ არის ასეთი საფრთხე? ხელშეკრულება იყოფა სამ ძირითად ნაწილად. ერთი ეს არის პოლიტიკური ნაწილი, მეორე გახლავთ ღრმა და ყოველისმომცველი ხალხური ვაჭრობის ნაწილი, რაც ძალიან დიდია და ძალიან მოცულობითია და ბოლოს ეს არის სექტორალური ნაწილი. ვიქო სასწირების ხელშეკრულება ჩვენ, ეს არის გარანტია იმისა, რომ საქართველოს აუცილებლად გახდება ევროკავშირის წევრი. მსგავსი რამ თვითონ ხელშეკრულებაში დოკუმენტში არ წერია. არც ისწერია, რომ ის აუცილებლად გახდება წევრი, მაგრამ ევროკავშირი აღიარებს ასევე საქართველოს ევროპულ მისწრაფ ერთობს. ხელშეკრულების მიხედვით ჩვენ ამ გარდამავალი პერიოდების გადაგათვალისწინებით გვაქვს მისაღები ასეულობით ევროკავშირის ჰარმონიზება უნდა მოხდეს ჩვენი კანონმდებლობის ევროკავშირის დირექტივებთან და რეგულაციებთან. ჯამში ეს არის დაახლოებით მთელი ევროკავშირის კანონმდებლობა, რაც არსებობს, გავიგოთ 80%, ანუ ფაქტიურად 80%-ით ჩვენ უკვე ესე ვთქვათ წევრი ხარ ევროკავშირისა, როცა ამ ყველაფერს შეასრულებთ. რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საყურადღებოა, ეს ხელშეკრულება არ უკრძალავს საქართველოს, რომ სხვა ქვეყნებთან კონდეს სავაჭრო ურთიერთობები. ანუ ასოცირების ხელშეკრულების პარალელურად საქართველოს შეუძლია სრულიად თავისუფლად, თუ რა თქმა უნდა რაიმე სხვა პოლიტიკური ფაქტორები არ იქნება გათვალისწინებული არ შეუშლის ხელს ამ პროცესს, ვაჭრობა კონდეს რუსეთთან. პროექტი მითების დეტექტორი, რომლის მიზანია საზოგადოების სწორად ინფორმირება ევროინტეგრაციასთან დაკავშირებული ყველა სან ინფორმაციის შესახებ, რომელიც საზოგადოებაში ხსენდება. ძალიან მნიშვნელოვანია საჯარო მოხელეებთან თანამშრომლობა, ვინაიდან მათ ხშირ შეხვედრები აქვთ მოქალაქეებთან და თვითონ აი ამ პროცესში, როგორც სამოქალაქო სექტორის მონაწილეობა, ისევე საჯარო მოხელეების მხრიდან სწორი კომუნიკაცია ხელს შეუწყობს მოქალაქეთა ინფორმირებულობის ხარისხის გაზრდას და ყველა იმ სტარი მითის გაბაცილებას, რომლითაც
და ვესაუბრებით ამ სამიზნე ჯგუფებს თემაზე, რომელიც არის მითები და რეალობა ევროინტეგრაციის შესახებ. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვცდილობთ ობიექტური ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოლოდინები არსებობს, რა გამოწვევები არსებობს ევროინტეგრაციის კუთხით, საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობის კუთხით. ჩვენ ჩამოვიყვანეთ წამყვანი ექსპერტები ამ სფეროსი, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, რომლებიც მუშაობენ მითების მსხვრევაზე. ბოლო პერიოდში მოგეხსენებათ, რომ საქართველოში საკმაოდ გაძლიერდა ანტიდასობრივი კამპანია და სხვადასხვა პოლიტიკური თუ არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკური ჯგუფი თუ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც სოკოვებივით მომრავლდნენ საქართველოში და აშკარად ცდილობენ გაატარონ პრორუსული დღის წესრიგი, რომელთა დაფინანსების წყაროები არის ბუნდოვანი, რომლის შესახებ ჩვენ გვაქვს ძალიან მწირი ინფორმაცია, ისინი მიზან მიმართულად ძალიან ხშირად რუსულ წყაროებზე დაყრდნობით არცელებს სწორედ ასეთ მითებს და დეზინფორმაციას. სწორედ ამის საპასუხოდ ჩვენ არავის თავს არ ვახოთ, ჩვენ ხედვებს უბრალოდ, ჩვენ ვცდილობთ ძალიან ღია დისკუსიის გზით, ობიექტური ფაქტებზე დაფუძნებული ინფორმაციის მიწოდების გზით განვახორციელოთ ამ საწინააღმდეგო საინფორმაციო კამპანია ცნობიერების ამაღლების მიზნით.